大家好，今天的视频非常非常特别，因为我成功邀请到了格鲁吉亚的高山滑雪选手 Nino Ziglori 接受我的采访。А интересуюсь, як знову олімпіаду Софоші цховреба, рогорія, каремо. ძალიან საინტერესო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა დონის სპორტსმენი აქვს ევროპიდან სოფლში განაწილებული ვართ, რა თქმა უნდა, იმ სპორტის მიხედვით, რომელი ტრასებიც ახლოს არის. ჩვენ სოფელში მაგალითად ვართ სამცხე-სათხილამურო ყველა სპორტი და ციგა, ლუჯი და ბობსლეი. დანარჩენები სხვადასხვა სოფლებში არიან და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ხედავ ოლიმპიურ და მსოფლიო ჩემპიონებს, მათ გვერდზე ვარჯიშობ, თან ძალიან მეგობრულია ყველა მთლიან ოლიმპიურ სოფელში, ვისთანაც არ გინდა რომ მიხვიდე და დაელაპარაკო, ყველა ძალიან, რა ვიცი, ძალიან მეგობრული და თბილია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ჩვენთვისაც ძალიან ასე ვთქვა, გვეხმარება, იმიტომ რომ ბევრ რაღაცას ვწოლობთ, ანუ მე ისეთ შემთხვევებით მქონია, რომ მივსულარ და რჩევა მიკითხავს ჩემპიონებისთვის და ასე შემდეგ. ყველა ძალიან მეგობრულია და რა ვიცი, ძალიან კაი გრძნობა წარმოუდგენელია, რა ესეთ ჩემპიონებს გვერდზე უზიხარ, მაგალითად საჭმელად ტიორები არიან ძალიან ბევრი, მაგრამ იმიტომ რომ ვალენტიორები გამოუყვა ჩინეთში, იმიტომ რომ ძალიან ხიარულები არიან, სულ იღიმიან, სულ გესალმებიან. სხვა ქვეყნებშიც კი იყო ესე, მაგრამ აქ რაღაც სხვანაირი მუხტი მოდის, არ ვიცი, ძალიან მომღიმარი ხალხია და ძალიან ისეთი ბედნიერები არიან, ასე ვთქვათ, და ჩვენს ქვეყნებს ბედნიერებენ.